დაგვიფრთროა, რომ სტუდიაში მოვიწიო თეა წულუკიანი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი. სწორედ მას დავუსვამთ ახლა იმ კითხვებს, რომელიც არსებობს მის ახალ იმ უწყებასთან დაკავშირებით, რომელიც მას ჩაბარდა. ხომარ შეგაფერხათ საცობებმა? ცოტა. ესე იგი, თქვენ ხართ ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური პოსტის მქონე მინისტრი. იყავით, იცვლებოდნენ მინისტრები, პრემიერ-მინისტრებიც და იუსტიციის მინისტრი არ იცვლებოდა. შემდეგ გახდით აგერ ახლახანს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის. თქვენ გინდოდათ ეს არ გევხართ იმ ადამიანს, რომელიც ისეთ საქმეს მოკიდებს ხელს, რომელიც არ აინტერესებს? თუ გუნდის გადაწყვეტილებას დაეთანხმეთ? პირველ რიგში მინდა ყველას, ვინც გვეყურებს, ხალისიანი დილავისურვა და რა თქმა უნდა, კარგი დღე, არამხოლოდ საცობების გარეშე, არამედ სხვა მხრივაც. ეს იყო ჩემი სურვილი, ეს იყო განხილული გუნდში და პოლიტიკურ კონსულტაციებს ვეძახით ხოლმე ასე რომანტიულად და დადებითად დასრულდა, ასე ვთქვათ. უჩვეულო არ არის ახლა თქვენთვის ეს უწყება? აბსოლუტურად განსხვავებულია იმისგან, სადაც ამდენი წელი გაატარეთ. უჩვეულო არის, მაგრამ ჩვენთვის უჩვეულო უფრო არის რეაქციები, იმიტომ რომ რეალურად ადამიანი სადღაც რომ ინიშნება, ულოცავენ ხოლმე, მაგრამ მე ყველა მისამძიმებს და ეს ცოტა უკვე მაბრაზებს, იმიტომ რომ მეუბნებიან, შენ ესენი პატიმრები არ გეგონონ, ესენი უფრო რთული ხალხი, ამ დროს პატიმრები სულაც არ მგონია რომ რთული ხალხია. ანუ კულტურის სფეროს მოღვაწეები უფრო რთულ ხალხად მიიჩნიეს თქვენმა ამერ ბოდიში? კულტურის უფრო მძიმედ მიიჩნიეს თუ სპორტის? ესეც საინტერესოა. ამ ეტაპზე კულტურის, ამიტომაც უკვე ღიმილით უყურებ აი ამ სამძიმარ ნარევ მილოცვებს, რომ შენ ამას ვერ იზამ, იმიტომ რომ ესენი ამდენი წელია ყველა მინისტრის ხსუშრობდნენ და ბოლოს ეს გადადის ხუმრობებში. კარგი, რეაქციებს ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ჩაუღრმავდებით. პირველ რიგში მინდა კითხოთ, თქვენ ბევრი ცვლილება დააანონსეთ და ერთ-ერთი მთავარი ცვლილება არის კულტურის კოდექსი. რა არის ეს? საერთოდ სჭირდება კულტურას კოდექსი? რა უნდა გააკეთოს ამ კოდექსმა? ეს არ არის ყველაზე, ვთქვათ, ერთადერთი უფრო სწორად ცვლილება, მაგრამ კოდექსი ჭირდება იქიდან გამომდინარე, რომ დღეს არის ათეულობით კანონში გაბნეული კულტურასთან დაკავშირებული ნორმები. თქვენ იცით, რომ არსებობს კანონი ცალკე მუზეუმების შესახებ, ცალკე თეატრების შესახებ, ცალკე კულტურის შესახებ, ცალკე კულტურული მემკვიდრეობის შესახებ და ასე შემდეგ. ყველა ის დარგი, ვისაც ამბიცია აქვს, რომ უნდა განვითარდეს, საჭიროებს, რომ ერთ დოკუმენტში იყოს თავმოყრილი ყველა ნორმა, თავებად დალაგებული თეატრებისთვის, მუზეუმებისთვის და ასე შემდეგ, თავისუფალი შემოქმედებისთვის, რომლებიც არ არის, ვთქვათ, სახელმწიფო სისტემის ფარგლებში მოქცეული. და რაც თორე, ეს ტექსტები უნდა იყოს თანამედროვე, იმიტომ რომ ძირითადი კანონებისა დაწერილია მაშინ, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობა აღადგინეთ. როდესაც ერთ-ერთ ინტერვიუში, როდესაც საუბრობდით ამ კოდექსზე, თქვით ასეთი რაღაც: თუ არ არსებობს სამინისტროში სისტემა, თუ არ არის ყველაფერი სისტემაში მოქცეული, ვერ მოხდება ფულის სწორად ხარჯვა. ანუ იდგა ეს პრობლემა კულტურის სამინისტროში თქვენი აზრით, რადგან სისტემას ახლა ქნით, ესე იგი იყო რაღაც პრობლემები ამ თვალსაზრისით, ვერ იხარჯებოდა სწორად თქვენი აზრით ეს თანხები? ჩვენ სისტემას ახლა ქნით მხოლოდ იმ გაგებით, რომ ეს სისტემა იყო ჩაკარგული სხვა უფრო დიდ სისტემაში, რომელიც ცდის ახალგაზრდა თაობებს და რაც არ უნდა ყოვლის შემძლე იყოს მინისტრი და მისი გუნდი, ამდენი სფეროს ერთად გამკლავება მართლაც ძნელია იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ დღეღამეში არ არის, თქვათ, 25 საათი არის, ცოტა ნაკლები. ამ მხრივ სისტემა თავიდან იქმნება ამ გაგებით, გამოყოფა და შემდეგ სისტემის ჩამოყალიბება. თუ არის იარსებებს გამართული პროფესიონალთა ბიუროკრატიული აპარატი, ელემენტარულად შეიძლება დროულად ვიღაცას თანხა ვერ ჩაერიცხოს და სწორად ვერ ჩაერიცხოს იმისთვის, რომ იასპარეზოს რომელიმე საერთაშორისო შეჯიბრში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მწირი ბიუჯეტი 124 მილიონი ლარი იქნეს სწორად დახარჯული იმისთვის, რომ მაქსიმალურად ყველას მოხმარდეს დაახლოებით იმ პრინციპით, რომ რამხელაც არის საბანი, ყველას მიწვდეს. რადგან ბიუჯეტის ხარჯვა ახსენეთ, როდესაც თქვენს დანიშნვაზე ლაპარაკობენ და არ უგულისხმობ ოფიციალურ განცხადებებს, მე ერთ-ორჯერ მოვისმინე ეს ფრაზა, რომ ეგ ფულს დაფინანსებას ტყუილად არავის მისცემს. ანუ ეს არის თქვენი პოლიტიკა? ეს ასეა, ტყუილად ფულს არავის არ მიცემთ, მაგრამ ფული უნდა მივცეთ მათ, ვინც რეალურად ქმნის ქართულ კულტურას, რაც არ უნდა
ზოგჯერ ვინმეს მოეჩვენოს ან მოგვეჩვენოს, რომ ესა თუ ის პროდუქტი ამ შემოქმედების ან ჩვენს გემოვნებას არ შეესაბამება, ან შეიძლება არის ჩვენი წამსის ან შეხედულებების საპირისპირო. აი სწორედ ეს მინდა თქვა, თქვენ ისიც თქვით, რომ ხელოვანს უნდა ჰქონდეს თავისუფლება, თუმცა ხელოვანის ნათქვამი ყოველთვის ყველას არ მოწონს ხოლმე და აი მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ ფილმი „და ჩვენ ვიცეკვეთ“, რომელსაც დიდი აღიარება ჰქონდა საკმაოდ საერთაშორისო ასპარეზზე და საქართველოში დიდი ვნებათ აღელვა მოჰყვა. ისეთ ხელოვანებს, რომლებიც კლიშეებს ანგრევენ, ექნებათ თეატრულოგიანის მხარდაჭერა? გააჩნია რა იგულისხმება მხარდაჭერაში. თუ მხარდაჭერაში იგულისხმება მინისტრი, რომელიც მაინდამაინც პროპაგანდას უწევს იმას, რაც თავად არ მოსწონს, ასეთი მხარდაჭერა შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ მე ვარ ასევე, არ დაგავიწყდეთ, მაყურებელი. მეც მაქვს ჩემი გემოვნება, ცუდი თუ კარგი, როგორც ყველას, მაგრამ მე არ მაქვს ინფორმაცია ეს ფილმი კონკრეტულად რა კი არის, მაგალითად მოგვიყვანეთ თუ არა სახელმწიფოს მხრიდან, მე ეს არ ვიცი. მაგრამ სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს ჩემი აზრით ისეთი ფილმები, რომელიც ერთის მხრივ საზოგადოებას ხელს უწყობს და განსაკუთრებით არავის ეწყინოს მაინც გამოყოფ ახალგაზრდა თაობებს, მათ უნერგავს სამშობლოს სიყვარულს, მათ უნერგავს თავისუფლების სიყვარულს და აძლევს სწორ ინფორმაციას იმაზე, თუ რა არის ადამიანის უფლებები, რა არის დეოკუპაციისთვის საჭირო და ამ ახალგაზრდა თაობებში ალბათ ცალკე კიდევ უნდა განსაკუთრებით ყურადღება მისაქცევ ჯგუფად გამოვყოთ ის ახალგაზრდები, ვინც არის ოკუპაციის გამო დევნილთა მესამე ან მეოთხე თაობა, იმისათვის რომ მათ იცოდნენ, რომ მათი ის მშობლიური ადგილი არის, ვთქვათ, აფხაზეთი იქნება თუ ეს ცხინვალის რეგიონი. ეს ტკინეული საკითხებია და ხელოვნება ამასაც უნდა მოემსახუროს ჩემი გადასახედით. გადავინაცვლოთ სპორტში. იქიდან გამომდინარე, რომ არის ზოგადად ქართულ სპორტში სპონსორების პრობლემა, ინვესტიციების პრობლემა. არ მიგაჩნიათ აი ესეთ ვითარებაში უსამართლოდ ის, რომ პირობითად საფეხბურთო გუნდს წყლის გადასახადი აქვს ზუსტად იმდენი, რამდენიც მაგალითად ავტოსამრეცხაოს ან თუნდაც გამაგრილებელი სასმელების წარმოებელ კომპანიას. კლუბი, რომელიც წყალს იყენებს სტადიონის მოსარწყავად და კომპანიები, რომელიც წყალს იყენებენ მატერიალური სარგოს მისაღებად. აი ეს საკითხები თუ არის განხილული, როგორ შეიძლება რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ სპორტში? ჩვენ როდესაც საქართველოში გულისხმობ იუსტიციის მინისტრი, როცა გახდით და უვლიდით 10000 პატიმარს, ციხეებით სწორედ ვიხდიდით კომერციულ ტარიფს. მე რა თქმა უნდა არ ვადარებ სპორტს და ციხეებს შორის ჩემგან ამგვარი ანალოგიები, მაგრამ როდესაც ჩვენ ვყიდულობთ კერძო კომპანიისგან პროდუქტს, ამ შემთხვევაში წყალს თუ დენს, იქ სადაც 10000 ადამიანს ვუვლიდით, იქაც კი ვიხსენით კომერციულ ტარიფს. რაც შეეხება ამ საფეხბურთო კლუბებს და ფეხბურთი ავის სპორტს, ზოგადად მე მინდა გითხრათ, რომ სპორტში სახელმწიფო დებს 285 მილიონ ლარს და მთლიანად ეს თანხა მიდის ფედერაციებში. შესაბამისად, რაც არ უნდა ხმამაღლა მოგეჩვენოთ, მე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფოსთან ამ დარგს ფული არ აკლია. ხო, როგორც ამბობენ, არასდროს არ არის სპორტში საკმარისი ფართობი, არ გესაუბრებით, იქ ვიცი რომ რადიკალურად შეცვლილია ვითარება და მას თვითონ სპორტსმენებს ამბობენ, უბრალოდ აი გუნდურ სახეობებთან დაკავშირებით მოდივართ არის ეს პრობლემა, რომ ფულს ვერ ჩავდებთ, იმიტომ რომ ისედაც ცოტა გვაქვს და ამდენი გუნდი შენახვა და ის გადასახადები არ მესმის, რა თქმა უნდა, ვიცი, დიახ, ეს ვიცი, მაგრამ სახელმწიფო დებს ძალიან დიდ თანხას, მაშინ როდესაც მთლიანი ბიუჯეტი არის 289 მილიონი, აქედან მხოლოდ 3 მილიონი მიდის მასობრივ სპორტს. ეს რას ნიშნავს? რომ ჩვენ ძალიან უკვე გვყავს და მომავალში კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა ასაკში დაავადებული ადამიანი ყოლება და სხვა ბევრი პრობლემის მქონე. ეს პრობლემა, ეს დისბალანსი უნდა გასწორდეს და იმ ცოტა დროში, რაც გავატარეს სამინისტროში და მანამდე ასე ვთქვათ პარლამენტში, ყოფნის დაგარწმუნოთ და გითხრათ, რომ სახელმწიფო არის სპორტის ძალიან დიდი სპონსორი და თუ ეს თანხა დაიხარჯება ცოტა უფრო სხვანაირად,
მიზანიც მიღწეული იქნება უკეთესად. და ერთ შეკითხვასაც დაგისვავთ და სპორტთან დაკავშირებით ამოვწუროთ დღეს დისკუსია. მაინტერესებს, საქართველოს ბოლო პერიოდში გახდა დედაქალაქი სპორტული დიდი ღონისძიებების. ახლა მასპინძლობთ ევროპის ჩემპიონატს კალათბურთში მომავალ წელს, გვაქვს სამთო სათხილამურო მსოფლიო ჩემპიონატი და ასე შემდეგ. ხო არ გაქვთ სურვილი ან თქვა თხონა ან მიმართვა რომელიმე დიდ ტურნირის მასპინძლობასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ან შემოთავაზება ხომ არ მიგიხიათ? არ მაქვს ერთი უბრალო მიზეზის გამო, რომ ასეთ შეთავაზებებს ძალიან სერიოზული ფინანსური მომზადება სჭირდება, რაც ამ ეტაპზე მომზადებული არ არის, იმიტომ რომ თუნდაც ის ევროპული ჩემპიონატი, რომელიც ახსენეთ, ძალიან ბევრი მილიონი უჯდება ჩვენს ბიუჯეტს. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ასეთი ასპარეზობების მოწვევისგან თავი უნდა შევიკავოთ მომავალში, მაგრამ ასევე საჭიროა ჩავიხედოთ ხანდახან ჩვენს ჯიბეში, რომელსაც ხაზინა ჰქვია და პირველად საჭიროებს მივაქციოთ ყურადღება და ვიზრუნოთ რა თქმა უნდა საერთაშორისო ასპარეზობებზეც. გასაგებია. კი ბატონო, და სპორტიდან ისევ კულტურაში დავბრუნდით, იმიტომ რომ კულტურის სფერო სადღაც უფრო მეტი რეზონანსი მოყვა ამ ბოლო დროს და ანუ კულტურის პოლიტიკის პრიორიტეტზე რომ გვესაუბროთ, არა რა გესახებათ მოკლედ თქვენ პრიორიტეტად კულტურის სფეროში? პრიორიტეტად მესახება ის, რომ უფრო მეტ ახალგაზრდას ან იმ ადამიანს, ვინც შეიძლება ახალგაზრდა სულაც არ არის, მაგრამ ხელოვანია და თავს გრძნობს მიტოვებულად ყველასგან და პირველ რიგში სახელმწიფოსგან, ჩვენ რაღაცნაირად მივწვდეთ. შესაბამისად, ჩემი სურვილი არის, რომ ჩვენი სამინისტრო არ იყოს აღქმული ამ ადამიანების მიერ, როგორც მხოლოდ მარჯანიშვილის თეატრის სამინისტრო ან რუსთაველის თეატრის სამინისტრო. მასობრიობა არის ჩვენი ახალი უწყვეტი შექმნა პროექტს თუ და მეორე უმთავრესი მიმართულება არის კულტურაზე წვდომის პრობლემა, იმიტომ რომ კულტურაზე წვდომა სხვანაირია რუსთავში და სხვანაირია მაგალითად ჭიათურის ამათუმ სოფელში. ეს რა თქმა უნდა სრული თანასწორობა ვერ იქნება მიღწეული, ეს ვერც ერთ ქვეყანაში ასე ვერ ხდება, მაგრამ დისბალანსი იმხელაა, რომ ეს სასწორი მეტნაკლებად უნდა გასწორდეს. და რა მექანიზმებით აპირებთ ამას? უკვე თუ მიიტის ამაზე მსჯელობა, რადგან წება უნდა შეიქმნას თუ რამე პროექტი? ის რომ ჩვენ ყველას მივწვდეთ ამისთვის, მე მქონდა არაერთი შეხვედრა სწორედ ისეთ ხელოვანებთან, ვინც კულტურის დიდი სამინისტროს დიდი სისტემის ნაწილი არ არის, ანუ სახელმწიფოსთან ხელფასს არ იღებს და ძალიან ბევრი კრიტიკული აზრიც მოვისმინე იმ ადამიანებისგან. დაახლოებით 10 ადამიანი იყო ასეთი, რომელთა რიცხვიც ალბათ გაიზრდება და ყველა ამბობს ერთი და იმავეს, რომ უნდა შემუშავდეს რაღაცნაირი ხიდი, იქნება ეს პლატფორმა, თუნდაც ვირტუალური ან არავირტუალური, მაგრამ სამინისტროსთან ბმა იმისათვის, რომ ელემენტარულად სამინისტრომ ამ ადამიანების საჭიროებები იცოდეს და შემდეგ უკეთესად მიხვდებით, რომელ საჭიროებას შეგვიძლია უპასუხოთ, რომელს არა. რაც შეეხება კულტურაზე წვდომას რეგიონებში, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი რეგიონული მუზეუმების და თეატრების და თუნდაც თავისუფალი დასების თუ ხელოვანების მეტი ყურადღება იქნება. რეგიონები ახსენეთ ვისარგებლებთ შემთხვევით? გელათზე მინდა კითხოთ, რა ვითარება ახლა გელათთან დაკავშირებით, რესტავრატორებმა რა დასახელდათ ამ ეტაპზე, რა ვიცით? ურთულესი და კომპლექსური პრობლემაა, იმიტომ რომ 2008 წლიდან ეს პრობლემა იქმნებოდა. ზოგჯერ დაუდევრობით, ზოგჯერ პროფესიონალიზმის ნაკლებობით, ზოგჯერ მონიტორინგის ნაკლებობით და ასე შემდეგ, კასკადია პრობლემების. ამიტომაც დღესდღეობით რაღაც ჯადოსნური ჯოხი დაიქნიო და პრობლემები უცბად მოგვარდეს. არქიტექტორ-რესტავრატორთა ჯგუფმა, რომლებიც ამ საქმის პროფესიონალები არიან და ჩვენი ქვეყნის არაერთი ძეგლი წლების მანძილზე გადაურჩენიათ, მათი მოსაზრებაა, რომ ამას ეთანხმება ძეგლთა დაცვის სააგენტოც, რომელიც ამ სამუშაოებს ახორციელებდა, ამას ეთანხმება მუნიციპალური განვითარების ფონდი, რომელიც ასევე სამუშაოების მეორე ნაწილს ახორციელებდა, რომ არის დაახლოებით 800 კვადრატული მეტრი სახურავის ფართობის, რომელიც მთლიანად მოსახსნელია და თავიდან არის გასაკეთებელი. ეს არის ის საკითხი, რომელზეც
არანაირი ასთა სხვადასხვაობა არც ასეთ ადამიანებში, არც ისეთ ადამიანებში არ არსებობს. ნელია ხოლმე ამ სფეროში კონსენსუსის მოძებნა, მაგრამ ეს მაინც არის ის, რაზეც არავინ არ დაობს. ეს ნიშნავს ძალიან დიდი თანხების მობილიზების საჭიროებას და იმ საქმის თავიდან კეთებას, რომელიც ერთხელ უკვე გაკეთდა. გასაგებია, მინდა რომ ყველაფერი მოვასწროთ. თეატრალური სამ უცხოელი ექსპერტების ჩართულობა იქნება საჭირო. მე ვიცი, რომ ბევრი კითხვა არსებობს, რა გარანტია, რომ ეს მოიხსნება, მაგრამ თავიდან ვინც გააკეთებს, ის კარგად გააკეთებს. ამიტომ ჩვენ უკვე მივმართეთ UNESCO-ს, იცით, ეს UNESCO-ს ნუსხაში მყოფი ძეგლია და პანდემია უშლის UNESCO-საც ხელს, რომ უფრო სწრაფად იმუშაოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მომავალი ერთი თვის მანძილზე უნდა გქონდეს ექსპერტთა ვინაობები, ვინც ამის კეთებაში დაგვეხმარება. არა, მაგ ხვე გავაგზავნოთ ერთი თემა კიდევ. არის საქართველოსში რამდენიმე ისტორიული ძეგლი, ტაძარი აქვს შემთხვევაში, მაგრამ ისტორიული კულტურული მნიშვნელობით მნიშვნელოვანი ძეგლი, სადაც მაგალითად ჩატარებულია გარკვეული აღდგენითის სამუშაო, რომელიც არ აკმაყოფილებს იმ სტანდარტს, რაც უნდა იყოს. მაგალითად ზოგან იატაკია სხვა და თანამედროვე მასალით არის შესრულებული და ასე შემდეგ. თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამ ხრივ, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის. ამასთან დაკავშირებით რა საპირებთ? გადაისინჯება ეს ყველაფერი? ჩვენ გვაქვს მზადებაში ძალიან დიდი სიახლე, რომელიც რომ გამოვიტანთ გარეთ, ალბათ თქვენც და საზოგადოებაც იფიქრებს, რომ ეს ხომ ისედაც ასეა და ეს ხომ ისედაც ასე უნდა ყოფილიყო, მაგრამ დღემდე ეს ასე არ იყო. ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციის დღიდან დაიწყო მოშლა იმ სტრუქტურებმა, რასაც ზეგთა დაცვის სტრუქტურები და პროფესიონალიზმი ერქვა. რა თქმა უნდა, იქ რეფორმები საჭირო იყო, მაგრამ არ ანგრევის ფორმით. შესაბამისად, ჩვენ ძალიან მალე გამოვაცხადებთ იმის თაობაზე, რომ ვიწყებთ ოსტატების რეესტრის შექმნას. ესენი არიან კირითხურო, ქვითხურო თუ სხვა, და მთელი ჩამონათვალია მათ შორის ჩემთვისაც ბევრი უცნაური ტერმინისა და სიტყვისა. კი, მაგრამ ესენი არიან ის ადამიანები, ვინც იცის მაგალითად როგორ მჭედელი არ ყავს ქვეყანასო იძახიან, მაგრამ არიან თქვათ ქვისოსტატებიც და სხვა, ვინც უნდა ჩვენ რომელთაგან შევქნათ რეესტრი. და შემდეგ უკვე სავარაუდოდ ერთი წლის თავზე მზად ვიქნებით, რომ სამინისტრო მათი სერტიფიცირების პროცესი წარმართოს და ყველა ძეგლს შეეხოს მხოლოდ ის ადამიანი, ვინც ამ საქმის პროფესიონალია და გარემონტება კი არ მიმდინარეობდეს, არამედ რეალური რესტავრაცია. კარგით, მინდა კითხოთ ერთი რაღაც. თეატრალური სამყარო ხალ ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდება პროცესს. სამხატვრო ხელმძღვანელი 30-მდე სამხატვრო ხელმძღვანელს ეწურება ვადა და შესაცვლელია ეს ადამიანები, ხო? არჩევნები ამ პანდემიის პირობებში ჩატარდება თუ გადაიწევს? როგორ მოხდება ამ ადამიანების შერჩევა? მე ამაზე ჯერ არ მიფიქრია, ეს რიცხვი დამოკლეს მახვილივით მაქვს თავზე და თუ ხანდახან სანთლებს დავინთებთ და ჩემზე ილოცებთ, მადლიერებით. კარგი, და ერთ კითხვასაც მოასწრებ თქვენთან მიმართებაში. გაჩნდა ცოტა ესეთი ცენზურის შიში თუ საფრთხე თუ წინაპირობა? ეს მოყვა შალვა რამიშვილთან თქვენ ინტერვიუს, სადაც თქვით, რომ დავინტერესდები, რატომ აქვს განსხვავებული აზრი მაგალითად მსახიობს და ხომ არ შეუშლის ეს ორგანიზაციის ფუნქციონირებას ხელს? რა იგულისხმეთ ზუსტად ამაში, იმიტომ რომ იძლევა ინტერპრეტაციის საშუალებას ალბათ ამეთანხმებით? მე ვიგულისხმე ის, რაც ვიგულისხმე ყველასთვის და მათ შორის მსახიობებისთვის. ეს იყოს სავსებით ნათელი, მაგრამ იმ თქვენი მეგობარი და ძალიან მეგობარი არხებისთვის, რომლებსაც არ უნდათ გაიგონ, მე რას ვამბობ, მხოლოდ მათ გაუჩნდათ ეს ვითომ შიშები და ერთ-ერთ არხზე ისიც მოვისმინე, რომ ოღონდ ეს ის არხი, რომელიც 8 წლის მანძილზე დილი ჩუადღეს საღამოს და ღამის განმავლობაშიც ვანძღავდა, რომ ყოფილიყო იუსტიციის სამინისტროში, იქ ავტორიტეტი ჰქონდა და კვალიფიციური იყო და აქ რატომ მოდიოდა. ამიტომ ამგვარ ანეკდოტებს ალბათ ჯობია, რომ ჩვენი საეთერო დრო არ დავახარჯოთ. მე ერთი მინდა ვთქვა, რომ როდესაც ამას ვამბობ, რა კი ზოგმა თავი მოიკატუნა და თქვა, რომ ვერ გავიგეო, მე ვგულისხმობ იმას, რომ მე შევეცდები არავის ჭამის საშუალება არ მივცე ერთ ორგანიზაციაში იმის სახელით, რომ განსხვავებული აზრი არსებობს. ჩემი ფუნქცია არის ის, რომ ამა თუ იმ სიფში, კულტურის სამინისტროს დიდი სისტემის ორგანიზაციებში, მაქსიმალურად სუფევდეს ჰარმონია და ადამიანები ქმნიდნენ იმ ძალიან დიდ რამეს, თუ ასე შეიძლება ითქვას, რასაც ქართული კულტურა ჰქვია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ამ რთულ უწყებაში. მადლობა. და კარგ დღეს გისურვებთ. ასევე თია წულუკიანი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი ქრონიკა იმედის სტილის ეთერში.